strength training team in Shlomo and Misha Gokz from Hakkar Roshin. Specialno do. These public awareness around and play such an important role in the... Mashinam Snobiyerev, Ramdinan Dzuir Pasiyam. Შინაგან საქმეთა სამინისტროს გადაუდებელი დახმარების ოპერატიული მართვის ცენტრმა 112-მა 1000 წლეულის გამოწვევის ფონდის მხარდაჭერით განხორციელებული პროექტის ანგარიში წარმოადგინეთ. Პროექტის ფარგლებში კოლცენტრის ოპერატორებისთვის შესაბამისი სასწავლო პროგრამა შექმნით. უახლოეს მომავალში ჩვენ მიერ შექმნილი პროგრამა საშუალებას მისცემს ადამიანებს პროფესიული გადამზადება გაიარონ 112-ის სასწავლო ცენტრში და დაეუფლონ სხვადასხვა სფეროში ოპერატორის პოზიციას. ცენტრმა 112-მა განახორციელა ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი 1000 წლეულის გამოწვევის ფონდის დაფინანსებით, რომელიც გულისხმობს კოლცენტრის ოპერატორების გადამზადების პროგრამის დანერგვას, განვითარებას და ამ ცენტრის სასწავლო პროგრამის გახსნას დაინტერესებული მსურველი სტუდენტებისთვის. 112 6 თვის განმავლობაში ახორციელებდა 1000 წლეულის გამოწვევის კორპორაციის დაფინანსებულ პროექტს და დღეს მოხდა წარდგენა იმ შედეგებისა, რაც ცენტრმა ამ პროექტის ფარგლებში მიიღო.